შეიძლება. გოგო, არ შეიძლება სათვალის მოძრობა. არ. გოგო, სათვალი არ მომაძო, დამაბნიე როგორც მეკეთა ისე. არა მეთქი გოგო. რატო, რა დაგიშავე? ეხლა ეს კაია? გამიკეთე როგორც იყო, გამიკეთე. აი ესე. ემა ასე, всё, ძალიან მაგარია. გაუშვი. არა. არა. გაბრაზდი? არა. არა მეთქი ლოლა. ხარისხის კერძული სტანდარტი. ის უკეთ ეკვრის ლაქებს და იდეალურად აშორებს მათ. არა. არა, არ მოკიდო ხელი. ხმელით. პერსილ გელი. პირველი ნომერი გაყიდვებით გერმანიაში. რა არის ხარისხიანი ურმის საიდუმლო? ადგილი, სადაც ის იხარშება, თუ ადამიანები, რომლებიც ამზადებენ მას. ხო, რა იყო? ყველისთვის ხარისხიანი ლუდის საიდუმლო არის იგივე, რაც ხარისხიანი ცხოვრების საიდუმლო. ხო, არ შეიძლება, არ შეიძლება, ხო. შეთანხმებით, არაფერია იდეალურად ბალანსირებულ ლუდზე უკეთესი. სტარო რა შვები გოგო, ავსე პამპერსი თუ რა სახე გაქვს? საქართველოს თავდაცვის ეუფ! საკუთრებს მოქალაქეების მიღებას ფუ, სირცხვილო, ვიდეოს ვიღებ და მერე ამოავსო პამპერსი. სამსახურის გავლა 35 ფუ, სირცხვილო გოგო ხარ რა. კონტრაქტის გაფორმების შემდეგ მოქალაქე გახდება სამხედრო პირი სტაბილური არ მაკოცო. სამსახურითა და ანაზღაურებით. საწყისი დარიცხული ხელფასი 950 ლარს შეადგენს, რომელიც ეტაპობრივად ხელი არ მოკიდო და პირი. კონტრაქტის დასრულების შემდეგ ჯარისკაცი ერთჯერად ინას უყვირებ, ება მიდი უყვირე. ლარს მოკლავს. საბუთების მიღება წარმოებს ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა. ო? დაინტერესებულმა პირებმა ხელი. დასავლეთ საქართველოს არა, ხელი არ მოკიდო, არ მოკიდო ხელი. მესამე ქვეითი ბრიგადის, ზენატის მეორე ქვეითი ბრიგადისა და ბათუმის ადლიის გცხელა ხო ბებო? სარეგისტრაციო პუნქტებს. თბილისში მხარდამჭერ ცენტრ გრძანის, თელავში მეოცე გატირებულ ბრიგადას. ინასა არის ბებო, ინა. საწყისი საბრძოლო უი, გაუჯიბა ინა. პირველი ივნისიდან ავტოსატրանსპორტო ხო, გიყვირა? კოკოკოსა? წაგიყვანო კოკოკო? ვინ გაგაქა ბებო? ინა? ხელხასზე 14 84. ინამ გაგაქა? აი მამა მამა ინა შენ. მამა მამა ინა. დოთ! ფუ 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 რა სუნი დააყენო? რაო ბებო გიყვირა? დედა გიყვირა? რაო ბებო? ინამ მამა მამა უთხარი ინას. დოტი უთხარი ინას. შეიძინე კონდიციონერი დიდი ფასდაკლებით. ეშინია? 25% ფასდაკლება ტელევიზორებზე და უყურე მსოფლიო ჩემპიონატს ჩემპიონი. და არა რა, კაი ახლა ამდენიც არ უთქვია რა. ვინ ბებო ინა? ეს უკანასკნელი მიმტანი იქნება. ენის მიმტან მომტანი. გააზიდებს. მსოფლიო ჩემპიონატი ტექნობუმში. შეიძინე ნოუთბუქი დიდი ფასდაკლებით. ეგ რა არის? არ გადააგდო, მე მომეცი. ტელევიზორებზე და უყურე მსოფლიო ჩემპიონატს ახალ ტელევიზორში. ტექნობუმი. ჩემპიონი. გიყვირა? რაო ბებო? სათვალე ნახე ის თან მოახერხა სათვალი, თან სათვალის არ მოკიდო ხელი. მოდი ჩემი ხუტებე, მოდი, მოდი, მოდი ჩემი დრუნჩულები. მოდი ჩემი დრუნჩული, რა გამხატა. მოდი, მოდი ბებო. მოდი ჩემი ხუტე ბებო, მოდი. მოდი, მოდი, მაგ იმასე გიყვირი შენ, მოდი. გარკინა. თავი დაარტყი? ხდებოდა ადრე შენობების უფ, რა მოიფხანა. ფუ, ო, მე ისეთი სუნი აგდის ეხლა, ფუფ. გამოხდა და რატომ არ იგეგმება საქართველოში სეისმოიზოლაცია? უყვირე ინას, ინას უყვირე? გიყვირის? ინამ გიყვირე? გეშინია? თუსი, თუსი და სხვა. და ტინა შენ. საბავშვო მწერალი ბონდო ჩუქურიძე საბავშვო ლიტერატურის დარგში ასტრიდ ლინდგრენის პრემიაზეა წარდგენილი. სხვადასხვა გიყვირა მე ხო, სუნი მეც არ მომწონს. მოვა ეხლა დედა და გამოგიცვლის. და ვითომ ჩვენ არ ვიცით. კა. კა. წამო გამოვიცვალოთ. პაკა-პაკა უთხარ ინას. დედა. ლოლი ლოლი უთხარი პაკა-პაკა ინას და გავთიშოთ. მიდი უთხარი პაკა-პაკა ინა. მიდის ინამ ისა ლოლიმ უნდა იბანაოს პაკა-პაკა. პაკა-პაკა უთხარი ბებო. გაიმეტეხა ხელის და პაკა-პაკა უთხარი და წავედით. ა? დედა. უყვირებო ტაკ ტაკ უყვირე ბებო მიდი. მიდი ბებო უყვირე. სიყვარულს ყველაფერი შეუძლია..